Ez iku ansambli Urmuli, Horumis interpretatsiit ჩვენს ეთერში, მე შეგახსენებთ რომ ფოლკლორული მუსიკა ჩვენს პროგრამაში ერთ-ერთი პრიორიტეტია გარდა ჰიპ-ჰოპისა. აი ესეთი გარკვეულწოდად შერეული ჟანრები გვაქვს ძალიან, ასე რომ არ დაიზარო გამოვიგზავნოთ. ტრადიციული და ალტერნატიული. ჩვენ გვინდა რომ დავაჯგუფოთ ეს ყველაფერი და ვიცოდეთ ვინ რას აკეთებს განსაკუთრებით ფოლკლორის ჟანრში, რეგიონებიც პრიორიტეტია ჩვენთვის. კეთილი, ჩვენ ზარები გვაქვს ეთერში, ანუ გვაქვს საშუალება ინტერაქციის. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ და გვიხარია რომ ჩვენთან ერთად ხართ დღეს. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით, ქალბატონო? არა, გეჩავთ, მადლობთ, მაგრამ მაწოთოს რაღაც იდეები. დიახ, იდეები რო გაწოთ, კარგია. ხო, იცი კარგია, საქმე. სადარბაზოებში რეკლამებს რო აკეთებენ, გენერალურად. დიახ. აი ეს სადარბაზოები მოსაწონია რეკლამების შედეგად? გასაკვირველია, არ არის მოსაწონი და მე მგონი არალეგალურიც არის ნაწილობრივ. არალეგალური. თუმცა ხშირ შემთხვევებში საინტერესო ინფორმაციასაც იღებ ხოლმე, მაგალითად ხელოსანი ხელოსნის შემთხვევაში კინემდოა. მე ხშირად მე რომ აიგზალოს, მოისმირ, არ შეიძლება. თქვენ როგორი ტიპის სადარბაზოში ცხოვრობთ, ქალბატონო? მრავალ ოჯახში. სადარბაზოა, ჩვეულებრივი კორპუსის სადარბაზოები. და გაკრულია ფაქტიურად ყველა კედელზე, კარებზე, ლიფტებში. ყველგან გაკრულია სადარბაზოებში, შემოდიან, გააკრავენ, ვერ ხედავთ ან უწევ, გააკრავენ, გავარდებიან, კიდე და რა არის ეს ფერია, წითელი, ყვითელი, ჭრელი, ხანდრა და არ შეიძლება განცხადებებისათვის თვალხილულ ადგილებზე მერია რო იჟურნალთა გააკეთოს. თქვენ არასოდეს არ გამოგგონია სადარბაზოების დაუშვათ აი ეზოებში, აი მის სტადიონებთან რო გააკეთეს რაღაც განცხადებები. სპეციალური ადგილები რო იყოს. დიახ, არ შეიძლება სიცხლე სადარბაზოებში დაკრა. რადგანს ბილეთი რო შედის არ მოსაწონია ეგ სადარბაზო. არ არის მოსაწონი, არ არის მოსაწონი, მაგრამ ნასტასია როგორც ყოველთვის ამაში შედავს. საჭირო ინფორმაცია. საჭირო ინფორმაცია რასაკვირველია, მაგრამ ეს ინფორმაცია უნდა იყოს თავის ადგილას ალბათ და არ უნდა ანაგვიანებდეს და კედლე ეხლა. იცი რა, არა, მეც ვემხრობ იმას, რომ ადგილი იყოს გამოყოფილი, მაგრამ სადარბაზოების შესასვლელთან არის ხოლმე რამდენიმე გან შემიმჩნევი ესეთი დაფასავით ადგილი გამოყოფილი, ანუ ყველგან არა ცხადია. არა, განცხადებების და იქ აკრავენ ხოლმე. თან მართლა საჭირო ინფორმაცია აღეს ახლოს მდებარე ინგლისურის მასწავლებელი, რომელიც ბავშვებს ამეცადინებს იქვე შენუბანში, ტაქსი, რომელიც იმუბანში უფრო იაფად დადის, ხელოსანი, რომელიც გვერდზე კორპუსში ცხოვრობს და ამხრივ მგონია, რომ თუ ადგილი გამოყოფილი იქნება, ანუ ერთი დაფა და მართლა არა ლიფტში და არა სახლის კარებზე, რატომაც არა ძალიანაც პრაქტიკულია. გეთანხმები, მაგრამ ამას რეგულირება შეიძლება. ხო, უშევრობა ესეთი მაღალია, რატომაც არა ხელოსანმა მიაწევოს თავისი ქაღალდზე დაწერილი ინფორმაცია, ხო ამით ის პრინციპში დიდს არაფერს არ აშავებს. ეს არ არის დიდი უზარმაზარი ბილბორდი, რომელიც შეიძლება შემაწუხებელი იყოს. მოსახლეობა უნდა, მე ხო გეთანხმები, გიგი ამბობს რომ კარგი იქნება რომ მოსახლეობამ თვითონ გააკეთოს დაფა. კი, მეუჩინო დაფა და დააწერო განცხადებები, შეგიძლიათ აქ გამოაკეთო და უფრო პრაქტიკული იქნება და მეც ვფიქრობ რომ უფრო მცირე ზომის და სხვადასხვა ტიპის სარეკლამო ესეთი მედიუმი რო გამოიყენო, თქვა ზოგ შემთხვევაში ეს სავიზიტო ბარათის ზომის დაარიგო ხელიდან ხელში შეიძლება პირდაპირ დაელაპარაკო ადამიანს და აუხსნა რაზეა საუბარი. თანაც არა აუცილებელი რომ ამისთვის დაიქირაო ვიღაცა, შეიძლება შენ თვითონ. არა, როგორც წესი თვითონ აკრავენ ამას იგივე ხელოსნები და მასწავლებლები და შესაბამისად მგონია რომ რაღაცა ძალიან და პირადული კონტაქტი ყოველთვის უფრო მნიშვნელოვანია. თვითონ შეიძლება გამოიყენონ მეზობლებმა ინფორმაციის გაცვლის. ჩვენ კიდევ ერთი ზარი გვაქვს ამ შემთხვევაში, ეს არის ის თემა რომელზეც ჩვენ საუბრობდით, ნასტასია ირაკლი ლექვინაძე, ეკონომისტი, უნდა იყოს ჩვენთან სატელეფონო ხაზზე, ჩვენი თხოვნის მაყურებლის. გამარჯობათ ირაკლი. მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მოგესალმებით თქვენ. ირაკლი, უნდა კიდე პირველ რიგში დიდი მადლობა ჩვენს ეთერში ჩართვისთვის, რომ გამონახეთ, რომ ჩვენი მაყურებელი გუშინდელი შემდეგ საკმაოდ ხშირად გვირეკავდა ამ ახალ ინიციატივასთან დაკავშირებით. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, უკვე შევიდა ძალაში ცვლილება, მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბარია ბინის გამქირავებლების მიერ ბიუჯეტში გადასახდელი 20%-ის დასვლა 5%-ის გადახდაზე. ჯერ მე მგონი არ შესულა, მე ზუსტად არ მაქვს სამწუხაროდ ინფორმაცია როდიდან შევეეგ ძალაში. თუმცა სამწუხაროდ მივესალმები, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დიდი ნაწილის ამ ბიზნესში დასაქმებული ადამიანის ახალისებას გამოიწვევს და ეს მართლა ძალიან კაი ცვლილებაა ამ კუთხით.
ბატონო ირაკლი, როდესაც საუბარია იმაზე, რომ ბინის გადამხდელები გადაიხდნენ უფრო ნაკლებს, აქვე საუბარია იმაზე, რომ დიდ ნაწილს ბინის გამქირავებლებისას არ აქვს რეგისტრირებული ეს ბიზნესი, იმ შემთხვევაში თუ ფირმაზე ანუ არ არის საჭიროება დამქირავებლის მხრიდან. რამდენად ფიქრობთ, გამოიწვევს წახალისებას იმისას, რომ კანონმორჩილები გახდეთ და დავარეგისტრიროთ ეს ბიზნესი, ვინაიდან გადასახადი ცოტა იქნება? სამი მართულებით ალბათ ცალკე სამუშაო იქნება ჩასატარებელი, მხოლოდ ამ ცვლილების გამო ეს ალბათ ნაკლებად მოხდება. პირველ რიგში ეს არის მნიშვნელოვანი ცვლილება იმ ადამიანებისთვის, ვისაც დარეგისტრირებული აქვს და ვისაც 20%-ის გადახდა უხდებოდა აი ამ გარიგების შედეგად. რაც შეეხება დანარჩენ ნაწილს, აქ ალბათ უკვე სხვა სამუშაო იქნება ჩასატარებელი. საკმაოდ დიდია ორი ცხავი ნაწილის მოცულობაც, თუმცა 5% არ არის თემა, რომელიც მაგალითად ამ დარეგისტრირების სტიმულს მოკლავს. ამიტომ პირველ რიგში ეს ცვლილება ალბათ მაგით არის მნიშვნელოვანი, რომ გარკვეულ იმას ქმნის წინაპირობას, რომელიც მათ შეიძლება ასე ვთქვათ ექსპერო მოაქციოს აღრიცხვის არეალში. ამიტომ პირველ ეტაპზე, რა თქმა უნდა, ეს ეხება იმ ადამიანებს, ვისაც რეგისტრაცია გაკეთებული აქვს და ამ გარიგების შედეგად 20% იქნება. ბატონო ირაკლი, რამდენად ვიცით საერთოდ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რა რიცხვი არსებობს, რა სტატისტიკა არსებობს საერთოდ საქართველოში, რამდენი ადამიანი აქირავებს უძრავ ქონებას და დარეგისტრირებული ალბათ გასაკვირველია არის ეს სტატისტიკა, მაგრამ აი ეს დანარჩენი ადამიანები როგორ შეიძლება გავარკვიოთ? თქვა დავეყნოთ, არ ვიცი, რაღაც ვებ პორტალებზე, რომლებზეც ქირავდება ბინები, არის ეს რიცხვები საერთოდ დაფიქსირებული? ვფიქრობ, რადგანაც აღურიცხავია დიდი ნაწილი, ამიტომაც შეუძლებელია რაიმე კონკრეტული ციფრის თქმა. თუმცა თქვენ ახსენეთ უკვე და ერთგვარი სურათი რო შეიქმნას, შეგვიძლია ვიმიძულოთ იმ განცხადებების რაოდენობით დღიურად, რომელიც მაგალითად სხვადასხვა საიტებზე ხდება მისი განთავსება. აქ არის ორ ნაწილად, ეხა აქ ძირითადად გაქირავება საქართველოში უფრო პოპულარულია თვეების მიხედვით, ამიტომ რომ ძალიან ცოტაა მაგათა დღიური გაქირავების წილი, თუმცა აი ტურისტული აქტივობის პერიოდში ეს სეგმენტი ერთგვარად მზარდია. ამიტომ საკმაოდ რთულია ხა იმის თქმა, რა ციფრზე შეიძლება გავდიოდეთ. დღეში უნდა ვნახოთ რამდენი განცხადება არის განთავსებული და დღიური განთავსების რაოდენობებიდან შეიძლება გარკვეულ მაჩვენებელზე გავიდეთ. ბაზარი მცირე არ არის, მე შემიძლია პირდაპირ გითხრათ, საკმაოდ დიდი ბაზარია და ეს ერთ-ერთი აქტივობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რამე ეკონომიკური აქტივობისთვის, რომელიც ზომავს კიდევაც სხვადასხვა აქტივობებს, სხვა ეკონომიკის აქტივობებს დროის სხვადასხვა პერიოდში. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ირაკლი ლექვინაძე იყო ეკონომისტი, ჩვენთან სატელეფონო ხაზზე და ვსაუბრობდით საკანონმდებლო ცვლილებაზე, ცვლილების ინიციატივაზე, რომელიც ითვალისწინებს ბინის გამქირავებლებისთვის გადასახადის შემცირებას. ახლა ჩვენს ეთერში მუამბის ჩართვის დროა,